საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებულ შტატებში დიასპორული კვირეული იმართება. კვირეულის ფარგლებში 25 მაის მანჰეტენზე გრინ ბოულინგ პარკში საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით საქართველოს დროშის აღმართვის ცერემონია გაიმართა, რომელიც ორგანიზებული იყო ნიუ-იორკში საქართველოს გენერალური საკონსულოს მიერ. Emoțiuri dreia, trebuie generalul s-a consulat să ne ierte. Au gândișnă, Kairos, Stavrina și Sakatos, dar mă uit de blobi dreia. Și când ea n-a fost, Talia Beuri Stunaria, Beuri Colega Amosuri, Asebe Talia Guiharia Rom, diasporul organizației Scheldonele Bine, la Estren Angolis Diebas, Trecuens, Colegeptan, Trecuens, Negobreptan Eșat. Sopliodan, Ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ვღმართავს რომ ამერიკელი ხალხი არის ჩვენი ყველაზე მყარი პარტნიორი ჩვენს ევროატლანტიკურ მისწრაფებებში.